გამარჯვების კოალიციის ლიდერმა პრეზიდენტ სააკაშვილმა გამოაცხადა კონკრეტული მანიფესტი, რომელსაც შეუერთდა უამრავი ადამიანი. 2023 წლის 23 ნოემბერს ოფიციალურად იცით დასახელდა პრეზიდენტ სააკაშვილი კოალიციის გამარჯვების კოალიციის მთავარ ლიდერად. შესაბამისად მას ჰქონდა ინიციატივა პოლიტიკური საბჭოს გულისხმობ ცხადი ამ შემთხვევაში ერთიან ნაციონალურ მოძრაობას პოლიტიკური საბჭოს გაფართოების შესახებ კონკრეტული ინიციატივა. შესაბამისად ნაციონალურმა მოძრაობამ მიიღო გადაწყვეტილება პოლიტიკური საბჭოს გაფართოების შესახებ და მე ამ კონკრეტული ინიციატივით დღეს 4 საათზე ნაციონალური მოძრაობის პოლიტსაბჭოს მიმართავ, რაც გულისხმობს ნაციონალური მოძრაობის პოლიტსაბჭოს გაფართოებას პრეზიდენტ სააკაშვილის გამარჯვების კოალიციის ლიდერის ინიციატივის შესაბამისად. მეტიც, საზოგადოებას დღეს 4 საათის შემდეგ, მას შემდეგ რაც პოლიტიკური საბჭო მიიღებს კონკრეტულ გადაწყვეტილებებს, ექნება კონკრეტული ინფორმაციები ამ ადამიანების შესახებ, ვინც უერთდება მანიფესტს და შესაბამისად იქნება ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკური საბჭოს წევრი. მე კიდევ ერთხელ მინდა შევთავაზო ყოფილი პოლიტიკური საბჭოს წევრებს. ყველა ის ადამიანი, ვინც იყო ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკურ საბჭოში და შეუერთდება პრეზიდენტ სააკაშვილის მანიფესტს, ერთობის მანიფესტს, სადაც ცალსახად წერია ერთობის და ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ ბრძოლის მნიშვნელობაზე, მივიღებთ გადაწყვეტილებას ეს ადამიანები იყვნენ ნაციონალური მოძრაობის პოლიტსაბჭოში და წარმოადგინონ ნაციონალური მოძრაობა. ამიტომ მხოლოდ და მხოლოდ ერთადერთი რამ არის საჭირო, გაიზიარონ პრეზიდენტ სააკაშვილის ერთობის მანიფესტი და შესაბამისად ყველა ის ადამიანი, ვინც იყო ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკურ საბჭოში და გაიზიარებს ერთობის მანიფესტს, ნაციონალური მოძრაობა მზად არის გააფართოოს კიდევ უფრო პოლიტიკური საბჭო. რაც შეეხება 4 საათზე პოლიტიკურ საბჭოს მიუმართავ კონკრეტული ინიციატივი და შესაბამისად კონკრეტული ადამიანები პრეზიდენტ სააკაშვილის ინიციატივით, მათ შორის ცხადია, დაემატებიან პოლიტიკურ საბჭოს და მე მაქვს იმედი ცხადია პოლიტიკური საბჭოს მხარდაჭერის ამ გადაწყვეტილების და შესაბამისად დღეს დღის განმავლობაში საზოგადოებას ეს ინფორმაცია ექნება. მადლობა ყურადღებისთვის.